32 წლის ახალგაზრდის სიცოცხლე მსხვერპლ ავარიას ქუთაისში გადაჭარბებული სიჩქარით მოძრავი მოტოციკლი და BMW-ს მარკის ავტომობილი ოპელის მარკის სტარტს დაეჯახა. შემთხვევას მოტოციკლის მძღოლის სიცოცხლე მსხვერპლ შემთხვევა ქუთაისში აღმაშენებლის გამზირზე მოხდა. გარდასვლილის ცხედარი ქუთაისის პროზექტურაში გადასვენებელი მიმდინარეობს გამოძიება. BMW და მოტოციკლები მოდიოდნენ ჩქარა ძალიანო. ხო და რომ მოვიდნენ, მოდიოდნენ, აკო ის ტაქსი უხვევდაო და ამ დროს შეხვევის დროს შეასკდნენ ესე იგი ესეთ. ეს ჰაერში ააგდო მე ეს ბიჭი და ჩამოვარდნილია მე ჰაერიდან აქ.